BMG საქმის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გუყურებთ TV+-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. დაზა ოქუაშვილს მართლაც შევხვდი ერთხელ და დავეხმარი ამის შესახებ განცხადება ყოფილმა პრემიერმა და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. მისი თქმით, მედიასა და ბიზნეს ზეწოლაზე განცხადებები ღიმილს იწვევს, ამასთან ივანიშვილმა ოქუაშვილი ჩანაწერების ოსტატად მოიხსენია. მართლაც შევხვდი მას ერთჯერ და მართლაც დავეხმარეთ ჩვენ ისევე როგორც ვეხმარებით ყველა ბიზნესს და მე ეს ვალდებულება როდესაც გამაჩნია ნებისმიერი ბიზნესმენი რომელიც მოდის ჩემამდე ან მიდის პრემიერამდე ან ხელისუფლების რომელიმე ნაწილთან ყველა საქს იგივე განცდა რომ ჩვენ მაქსიმალურად დავეხმაროთ ბიზნესს და ხელი შევუწყოთ მაგრამ სხვა დანარჩენი გასაგებია რომ ეს ღიმილის მონგრელია მხოლოდ ჩანაწერების ოსტატი ყოფილი ეს კაცი ყველას და ყველაფერს იწერდა რატომღაც ეს ჩანაწერი არ აქვს და თუ ვინმე შეგეკითხებიან თქვენ და კითხავენ გულწუხანდელ გადაცემაზე პირველი რაც უნდა უპასუხოთ რომ სადაა ჩანაწერები ყველას იწერდნენ და გამოიტანოს ეს ჩანაწერების და გვაჩვენოს ამ საუბრის და შეხვედრის შესახებ ზაზა ოქუაშვილის გუშინდელ პირდაპირ ეთერს დღეს TBC ბანკის გამოეხმაურა მათი თქმით ზაზა ოქუაშვილის გუშინდელი განცხადება არ შეესაბამება სიმართლეს და წარმოადგენს მცდარი ინფორმაციის გავრცელების მცდელობას. TBC ბანკისთვის უმთავრესი მნიშვნელობის არის კლიენტების ნდობა და ყველა უცნებელი წესისა და პროცედურის დაცვა, რომელიც კლიენტის ფულის უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული. ბანკი უმაღლესი სიმკაცრით იცავს კომერციული ბანკებისთვის დადგენილ ყველა მოთხოვნას აცხადებენ TBC ბანკში ამასთან ოქუაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით TBC ბანკი განმარტავს, რომ ბანკში ყველა ტრანზაქცია სრულდება სამუშაო საათებში კლიენტის ანგარიშების გახსნისა და წარმოების ყველა წესის დაცვით. განცხადება დღეს საქართველოს ბანკმაც გააკეთა, თუმცა აღნიშნული შესახებ BMG-ისთვის უკვე ცნობილი იყო, კერძოდ საქართველოს ბანკის განცხადებით მათ მიმართ ომეგა ჯგუფს დავალიანება აქვს, რომელიც ჯამურად 84 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. ომეგა ჯგუფის წარმომადგენლები მიზან მიმართული ქმედებებით მაქსიმალურად ცდილობენ სასამართლო პროცესის გაჭიანურებას, ამასთან ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის და მფლობელი ზაზა ოქუაშვილის მცდელობა ორ კერძო კომპანიის შორის სამართლებრივი დავა გადაიყვანოს პოლიტიკურ ჭრილში, საქართველოს ბანკისთვის მიუღებელია, აცხადებენ საქართველოს ბანკში. თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ნებართვის გარეშე გარევაჭრობის 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე 34 სამართალდარღვევის ოქმი შედგა. ჯარიმის ოდენობაზე მოაღნიშნული სამართალდარღვევისთვის 50 ლარია. BMG-ისთვის მერის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად განმეორებითი ქმედებისთვის წლის დასაწყისიდან დღემდე ერთი ოქმია შედგენილი. მერის ცნობითვე თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ნებართვის გარეშე ვაჭრობის გამო გამოწერილ ჯარიმების რაოდენობა თანხმობრივად 2410 ლარში არის. თბილისის მერის მიერ BMG-ისთვის მოწოდებული სტატისტიკის თანახმად 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე მშენებლობის უსაფრთხოების წესების დარღვევის გამო 44 კომპანია დაჯარიმდა, ჯამში კომპანიებისთვის დაწესებული ჯარიმების მოცულობა 834,000 ლარში ადგენს. ინფორმაციისთვის, შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის ფარგლებში გამკაცრდა სამშენებლო ობიექტებზე უსაფრთხოების წესების დარღვევაზე დაკისრებული სანქციები და თბილისის მერის განცხადებით გაზრდილი ჯარიმების შედეგად გამკაცრდა და შემცირდა დაზარალებულთა რაოდენობა. მშენებლობაზე უსაფრთხოების ნორმების დარღვევისთვის ჯარიმები 50 ლარიდან იწყება და 30,000 ლარამდე არის. და ინვესტორთა საბჭოს სხდომაზე საუბრით განვაგრძობთ ეთერს. ახლა ალბათ ყველაზე საინტერესო ინვესტორების განწყობა იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში ბიზნესის ნაწილი კორუფციის ნიშნებზე საუბრობს. მარიამ მეღვინეთ უხუცესი ინვესტორთა საბჭოს სამდინოს ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშტოვის ქალბატონო მარიამ, პირველ რიგში მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ, ბოლო პერიოდში ჩვენ ამდენიმე ბიზნესმენი ჩავწერეთ, რომლებიც მაგალითად ერთ-ერთი ოლეგოსინოვსკი იყო, რომლებიც კორუფციის რისკებზე საუბრობდნენ და ეს რისკები მათი შეფასებით არის მომატებული. რა განწყობებია დღეს ინვესტორებში და რა ტიპის თემებზე მუშაობთ თქვენ მათთან?
მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენი ინტერესისათვის ამ სხდომასთან დაკავშირებით. ეს იყო მე-9 ინვესტორთა საბჭოს სხდომა, რომელიც გაიმართა დღეს სახელმწიფო კანცელარიაში. მაყურებლისთვის შეგახსენებთ, რომ ინვესტორთა საბჭო ეს არის მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგის პლატფორმა სახელმწიფოს, ბიზნესებდა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის და ამ საბჭოს თავმჯდომარეობს პრემიერ-მინისტრი. რაც შეეხება კორუფციას და ამ ახალწამოწეულ საკითხებს, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბიზნეს ასოციაციები, ჩვენი დამფუძნებელი ბიზნეს ასოციაციები ალბათ სადღაც საქართველოში მოქმედი ბიზნესების 80%-ს ფარავენ, მაგრამ დღევანდელ სხდომაზე არც ერთ მათგანს არ გაუჟღერებია ეს თემა. შესაბამისად, მე თავ შევიკავებდი ამ თემაზე კომენტარი. კი ბატონო, საკითხები რაც დღეს ინვესტორთა საბჭოზე იყო, ეს არის სასამართლოს სისტემა, კონკრეტულად ვთქვათ, პროფილური სპეციალიზირებული პალატების სასამართლოს და ასევე გადახდის უნარობა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა სხვადასხვა რეიტინგებსაც თუ გადავხედავთ. გადახდის უნარობის კანონთან დაკავშირებით დასრულებულია ფაქტიურად, როგორც ვიცი, მუშაობა და უახლოეს პერიოდში იქნება წარდგენილი პარლამენტისთვის. რა იცვლება ძირითადად, აი ძირითადი, რო გითხრათ, მოკლედ, რა თქმა უნდა. კეთილი, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მოგეხსენებათ, რომ გადახდის უნარობის რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა არის და მართლაც რომ ჩვენ სადღაც 100-ზე უფრო ქვემოთ, მე-100-ზე უფრო ქვემოთ ადგილი გვეკავა სხვადასხვა გამოკითხვებით, მათ შორის მსოფლიო ბანკის doing business-ით ამ მიმართულებით. 3 წელია ლაპარაკი იმაზე, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ამ რეფორმის დასრულება. ამ რეფორმაში იყო ჩართული ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია და დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის კანონპროექტი, რომელიც შემუშავდა, გაცილებით უფრო უკეთეს მდგომარეობაში ჩააყენებს როგორც გადახდის უნარობის მდგომარეობაში მყოფ კომპანიას, ისევე კრედიტორებს, რომლებიც ურთიერთობაში არიან გადახდის უნარობაში მყოფ კომპანიებთან, იმისთვის, რომ ეს პროცესები გახდეს უფრო მარტივი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ იმისთვის, რომ ბიზნესი განვითარდეს სამომავლოდ, არის არა მარტო ის, თუ როგორ სწრაფად აფუძნებ ბიზნესს, არამედ თუ როგორ სწრაფად შეგიძლია რომ ლიკვიდაციაში გაუშვა ბიზნესი იმისთვის, რომ სხვა რამ გააკეთო. მოგეხსენებათ, რომ მსოფლიო სტატისტიკით სტარტაპებში ყოველი 9 სტარტაპი ვერ ამართლებს და ყოველი მე-10 სტარტაპი ამართლებს. შესაბამისად, ამ პროცესის გამარტივება, კომპანიის ლიკვიდაციაში ან რეაბილიტაციაში გაშვების გამარტივება და ნათელი ინსტრუმენტის ქონა არის აუცილებელი იმისათვის, რომ სტარტაპები განვითარდეს, რომ ბიზნესები განვითარდეს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. რაც შეეხება ეხლა ის თუ რა არის დარჩენილი, დღეს უკვე დარჩენილი არის ის, რომ ეს დრაფტი, რომელიც პრინციპში მოწონებული იქნა, როგორც საზოგადო სექტორის მიერ, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუციების მიერ გადავიდეს პარლამენტში უკვე კონკრეტულ განხილვაზე და პარლამენტმა მიიღოს ეს დრაფტი იმ სახით, რომელზეც არის. კი ბატონო, დიდი მადლობა. სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, ამიტომ მე თემაზე ვერ ვისაუბრეთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მარიამ მეღვინეთუხუცესი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ვის და რა პირობით ექნება საქართველოს სასოფლო სამეურნეო მიწის ფლობის უფლება კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის შემდეგ დადგინდა, რომ საქართველოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის მფლობელი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები სახელმწიფო უნდა იყვნენ. კანონპროექტი, რომელმაც შესაბამისი საკონსულტაციო ჩანაწერის შემდეგ გამონაკლისები უნდა დაადგინოს, უკვე მომზადებულია, თუმცა მისი წარდგენა პარლამენტში ჯერ არ მოხდარა. სალომე მეცხარიშვილი გაეცნო კანონპროექტის დრაფტს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. სალომე, საღამომშვიდობის. ბექა, როგორც ჩვენ აღნიშნე, კანონპროექტის ის ვერსია, რომელიც BMG მოიპოვა პარლამენტში ოფიციალურად შესული ჯერ არ არის, თუმცა მისი განხილვა სპეციალისტებს შორის უკვე მოხდა. კანონპროექტით განსაზღვრულია იმ პირთა წრე, რომლებსაც შეუძლიათ საქართველოში მიწას ფლობდნენ. შედეგად, მიწის მფლობელი შეიძლება იყოს სახელმწიფო, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ასევე საქართველოს მოქალაქე შეიძლება იყოს მისი მფლობელი, საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირი, თუ იურიდიული პირის დომინანტი პარტნიორი არის ბენეფიციარი მესაკუთრე. აქვე განმარტავ, რომ კანონპროექტს შემოაქვს ორი ახალი ცნება, ბენეფიციარი, ანუ საბოლოო მესაკუთრე, რომელიც შესაძლოა მხოლოდ იყოს სახელმწიფო ან საქართველოს მოქალაქე. დომინანტი პარტნიორი ეს არიან საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირის პარტნიორი ან პარტნიორთა ჯგუფი, რომელსაც ეკუთვნის კომპანიის 50%-ზე მეტი. ანუ გამოდის, რომ საქართველოში მიწის ფლობის უფლება აქვს ან საქართველოს მოქალაქეს, ან კომპანიას, სადაც 50%-ზე მეტი წილი ეკუთვნის სწორედ საქართველოს მოქალაქეს. სალომე, თუმცა როგორც ვიცით, დაშვებულია გამონაკლისები უცხოელებისთვის, რეალურად ამ კანონის ფუნქციაც ხომ ეს არის. კანონპროექტის ამ ვერსიით რა შემთხვევაში შეუძლია საქართველოს უცხოელი ფლობდეს საქართველოში მიწას?
მართალია ბექა სწორედ კანონი ადგენს რა შემთხვევაშია შესაძლებელი უცხოელის მიერ საქართველოში მიწის ფლობა. უნდა ითქვას, რომ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის, კომერციული ბანკის, მიკროსაფინანსო და სადაზღვევო ორგანიზაციების მიმართ არ ვრცელდება რაიმე ტიპის შეზღუდვები. კანონპროექტის მიხედვით უცხოეთის მოქალაქე შესაძლოა ფლობდეს მიწას, თუ მიწა მიიღო მემკვიდრეობით ან სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე წარმოიშვა მართლზომიერი მფლობელობის უფლება. ამ მიმართულებით არის საინტერესო დეტალი, როგორ უნდა მოიპოვოს პირმა მართლზომიერი მფლობელობის უფლება. მის მისაღებად უცხოეთის მოქალაქეს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება დასჭირდება. ამისთვის კი ის მთავრობას საინვესტიციო გეგმას წარუდგენს. თუ გეგმით გათვალისწინებული პირობები არ შესრულდება, უცხოეთის მოქალაქე ვალდებულია 1 წლის ვადაში გაასხვისოს მიწის ნაკვეთი. უცხოელს, რომელსაც გააჩნია მუდმივი ცხოვრების ან საინვესტიციო ბინადრობის ნებართვა, ვალდებულია 2 წლის ვადაში გაასხვისოს მიწა, გარდა საკარმიდამო მიწის ნაკვეთისა, თუ არ დაამუშავებს მიწას. თუმცა ეს არ არის ყველაფერი, ასევე არსებობს გარკვეული შეზღუდვები. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უზრუნველყოფის საშუალებად გამოყენებასთან დაკავშირებით, კანონპროექტის პირველადი ვერსიით ასევე იქმნება 2 ახალი უწყება. კანონპროექტის დამატებითი დეტალების შესახებ ჩვენ საღამოს გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა, ეს იყო სალომე მეცხარიშვილი, ველოდებით მის ჩართვას 22 საათს 45 წუთზე, სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით საქმის კურსი ამით დასრულებულია დროებით. მადლობა რომ გუყურეთ და გვისმენთ.